მართლმადიდებელი ეკლესია აქვს რა მას ესეთი საოცარი ინსტიტუტი, რასაც წმინდანობის ინსტიტუტი ქვია, აი ამ ინსტიტუტის საშუალებით გვასწავლის თუ როგორი უნდა იყოს ქრისტიანი და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ უფალს მივიახლოთ, იესო ქრისტეს მოწაფენი გავხდეთ და სული გადავირჩინოთ. წმინდანობის ინსტიტუტი მისაბაძი მაგალითია, ჯერ კიდე ძალიან კარგად ჩანს პავლე მოციქულის მიერ გამონათქვამ, როცა ის თავის ეპისტოლებში რამდენჯერმე იმეორებს, რომ მობაძავ ჩემ და იქმენით. Ну, არსი ესეთია, მობაძავ ჩემ და იქმენით, ვითარცამე ქრისტესა, ერთ ადგილას პირდაპირ ესეც ამბობს. სხვა ადგილასაც იმეორებს ამას და აი ესეა, ამგვარად ჩვენ პავლე მოციქულის მიბაძვით, დავინახავთ რა მას და მაგალითად გვიწესებს საკუთარ თავს, ჩვენ შეგვიძლია ქრისტეს დავემოწაფოთ. და როცა ეკლესია წმინდანად შერაცხავს ადამიანს, ამით ჩვენ გვაძლევს მაგალითს, თუ როგორები უნდა ვიყოთ. ბევრი წმინდანია სოფლიო ეკლესიაში, მათ შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში. თითოეულ წმინდანს, როგორც აბსოლუტურად უნიკალურ ადამიანს, თავისი თქვათ განსაკუთრებული თვისებები აქვს, მაგრამ მათ აერთიანებთ ერთი რამ: უზადო სიყვარული უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და ყოველდღიური თავგანწირვა, რომ აი ეს სიყვარული ხორჩესხმული იქნას და რეალიზდეს. საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანი შერასხა წმინდანად და მათგან ვფიქრობთ, რომ გამორჩეული არის არქიმანდრიტი გაბრიელ ურგებაძე. მამა გაბრიელი, როგორც მას ესე სიყვარულით უწოდებს ქართველიერი, მათ შორის არა მხოლოდ ეკლესიური, არამედ არაეკლესიურიც. მამა გაბრიელი მართლაც განსაკუთრებული მოვლენა არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში, იმიტომ რომ როდესაც აი საბჭოთის პერიოდში, როდესაც არა მარტო რელიგიური, არამედ თვითეროვნული გზნობებიც კი მიძინებული იყო, მამა გაბრიელი შეიძლება ასე ითქვას, თუ ერთადერთი არა, ერთ-ერთი ისა ესეთი მძლავრი საყვირი იყო, რომელიც ცდილობდა მიძინებული სულების გამოღვიძებას. და იგი იყო ყოველთვის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება უერთგულო, თქვათ, აი ამ სულიერებსაგან დაცლილ სამყაროში ღმერთს და, რა თქმა უნდა, ამის ჩვენ შემთხვევაში სამშობლოს. მამა გაბრიელი ძალიან ბევრი ვერ უგებდა მაშინაც თავის დროზე, როცა ის თქვათ ცოცხალი იყო კომუნისტების პერიოდში, შემდგომში თავისუფალ საქართველოში. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ წმინდანის გაგება თვით ქრისტიანებსაც უჭირდა. წარმოგიდგენიათ, წმინდანის გაგება რა რთული არა ქრისტიანებისათვის. რატომ უჭით წმინდანის გაგება თვით ქრისტიანებსაც კი? იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება სახელდებული იყოს ქრისტიანად, მას ჰქონდეს რელიგიური ცხოვრებაც, მაგრამ ერთი რელიგიური ცხოვრება, მშრალი კანონების აღსრულებელი ლოცვა ადამიანი და მეორე, როდესაც ადამიანი მთელი არსებით ცდილობს თავგანწირული სწრაფით მისწრაფის ქრისტეს ერთგულებისაკენ და ქრისტესადმი ასეთ თავგანწირული ერთგულება ისეთ სიშორეზე აყენებს ადამიანს თვით რელიგიური ადამიანისაგანაც კი, რომ ეს მანძილი შეიძლება ეს ადვილი გადასალახავი არ აღმოჩნდეს. ეს ამის მაგალითად თავად ქრისტეს ცხოვრება არის, როცა იგი თქვათ სწორედ რელიგიურმა ადამიანებმა მოიძულეს. წმინდანი რას ნიშნავს წმინდანი? წმინდანი ეს არ არის რაღაც ზნეობრივად სრულყოფილი ადამიანი უბრალოდ. წმინდანი ეს არის ადამიანი, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს თავისი ნება დაუმორჩილოს ღვთის ნებას და ღვთის ნების გარეშე არაფერი აკეთოს. ეს ადვილი არ არის, იმიტომ რომ ვისაც რელიგიური ცხოვრება თუ ცხოვრია, მან ძალიან კარგად იცის, რომ ჩვენ ყოველთვის ვაწყდებით იმ პრობლემას, თუ აი რა არის ღვთისნება ჩვენი ცხოვრების ამათულ პერიოდში, როცა ჩვენ ამას უღმავდებით და ვფიქრობთ და გამოვეძიებთ. მაგრამ როცა ამას არ გამოვეძიებთ, როგორც წესი ადამიანი მუდამ ასრულებს საკუთარ ნებას და ძალიან ხშირად არის საკუთარი თავის სიცრუეში შემყვანებელი, რომ ფიქრობს, რომ სამართლიანად იქცევა. ეს სამართალი თუნდაც რელიგიური ადამიანისა, ფარისეული სამართალი, უფალი ძალიან კაცად აკრიტიკებს ამ სამართალს და ამბობს, რომ თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება წიგნობრებისა და ფარისეულების სიმართლეს, ო ვერ შეხვალ სასუფეველში. და აი წმინდანის და ამ შემთხვევაში ჩვენ მამა გაბრიელს ვესაუბრობ, მამა გაბრიელის სიმართლე საერთოდ შორს იყო ამ ფარისეული სიმართლისაგან და როცა მამა გაბრიელი წმინდანად შერაცხეს, ну, ეს მე არ ვიცი ხა, რამდენად თქვათ მნიშვნელოვანია ჩემი შინაგანი განცდა, თუმცა რატომაც ხა მე ვსაუბრობ და შეიძლება ჩემი შინაგანი განცდა ვთქვა, ჩემი შინაგანი განცდა იყო ესეთი, რომ მამა გაბრიელი წმინდანად შერაცხვა ეს ნიშნავს ჩვენს ეკლესიაში ფარისეულურ სულზე გამარჯვებას, იმიტომ რომ ფარისეულურ სული ისე არსად არ იბრძვის თავისი პოზიციების განსამტკიცებლად,
როგორც ამას ის რელიგიურ საზოგადოებაში აკეთებს, როგორც იგი ამას ქრისტიანობაში აკეთებს. და აი მამა გაბრიელის წმინდანად შერაცხვა სწორედ ამ სულზე გამარჯვება იყო და ამიტომ იყო ის ძალიან ძალიან სასიხარულო ჩვენი ერისათვის. საერთოდ წმინდანად შერაცხვას თავის გარკვეული წინაპირობები აქვს და ერთ-ერთი უმთავრესი პირობა ეს არის საყოველთაო აღიარება. ჩვენ ვიცით ეს აღიარება რა ძლიერია მის მიმართ, მიუხედავად სკეპტიკოსების, მამა და იმ ადამიანების თქვა ესეთი ეჭვიანი დამოკიდებულების და დამოკიდებულების და მიუხედავად რომლებიც ფიქრობენ რომ ნუ ეხლა რა დიდი და წმინდა რა განსაკუთრებული წმინდანია, ჩვენ ვიცით. აი საქართველოში მე მაგალითად ისტორიკოსი არ ვარ, მაგრამ თუ გეგულება ადამიანი, რომელიც თუ გეგულება ადამიანი, რომელმაც თავისთან იმდენი ხალხი მიიყვანა გარდაცვლილმა, რაც მამა გაბრიელმა გააკეთა, ხო გესმის? და ამიტომ ჩემთვის მისი სიწმინდე უდაოა ამ კუთხითაც, მისი სიწმინდე უდაოა თქვათ იმ კუთხითაც, რომ ერთხელა ვარ შენახვედრი ამ ადამიანთან და მისი სიტყვები წითელ ზოლად გაზდებს ჩემს ცხოვრებას. რა თქმა უნდა, უდაოა იმ კუთხითაც, რომ ეკლესიის ავტორიტეტი ამას ადასტურებს და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდი მაგალითი დაგვიტოვა მამა გაბრიელმა იმისა, თუ როგორ უანგაროთ და როგორ თავგანწირვით უნდა უერთგულოთ ქრისტეს, ჯერმარტო ის პერიოდი რო გავიხსენოთ, ხო, საბჭოეთში, როცა იგი ლენინის სურათს წვავს და მერე ქრისტეს ქადაგებს, როგორი გმირული სული უნდა ქონდეს ქრისტიანს, რომ მან შეეძლოს ქრისტეს ერთგულება. შეგოწიოს, ღირსი მამა გაბრიელი აღსარებელი და სალოსი. ამინ.